მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი შემდეგი გაჩერება ის ადგილია, სადაც ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ოდესმე ჩამოვიდოდი. ჩრდილოეთ კორეის საზღვარი, თითქმის. ამ ხიდის იქით, რამდენიმე ასეულ მეტრში ჩრდილოეთ კორეა იწყება. გამოიწერეთ არხი, გამომყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა უკვე გაინტერესებთ. რითი დავიწყო? ძალიან კარგად ვიცოდი, რომ ჩრდილოეთ კორეის დედაქალაქ ფხენიანში ან რომელიმე დიდ ქალაქში ვერასდროს ჩავიდოდი. ყოველ შემთხვევაში ამ რეჟიმის პირობებში, რადგან მე იქ სიკვდილით დასჯა მიმოქრება. რადგან ისეთი რამ მაქვს გაკეთებული, რის გამოც ფხენიანში ადამიანებს ხრეტენ, ძაღლებს აჭმევენ, ან საარტილერიო ჭურვით კლავენ. და ეს არ არის ტყუილი. თუ რამ მაქვს გაკეთებული, ამას მოგვიანებით გეტყვით. ტყუილზე გამახსენდა. ჩრდილოეთ კორეაში შესვლამდე ძალიან ბევრი ცხოვრ vlogs ვყურე ამ ქვეყნის შესახებ. თუმცა მხოლოდ ერთი მომეწონა, რადგან ყველა სხვა დანარჩენში ფაქტები გაზვიადებული იყო და ალაგ-ალაგ ტყუილებსაც შეიცავდა. მე არ მინდა იგივე გავაკეთო, ამიტომაც ყველაფერს ზუსტად ისე მოგიყვებით, როგორც მოხდა. ჩრდილოეთ კორეა, ანუ კორეის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა აღმოსავლეთ აზიაში მდებარეობს. ჩრდილოეთ კორეა, როგორც მას საერთაშორისო საზოგადოება უწოდებს, ჩრდილოეთით ჩინეთს, ჩრდილო-აღმოსავლეთით რუსეთს და სამხრეთით სამხრეთ კორეას ესაზღვრება. ჩრდილოეთ კორეის დედაქალაქი და ამავდროულად უდიდესი ქალაქი ფხენიანია. ჩრდილოეთ კორეა მსოფლიოში ყველაზე ჩაკეტილი და ავტორიტარული სახელმწიფოა ცენტრალიზებული ეკონომიკითა და ერთპარტიული სისტემით. ქვეყანას დაარსებიდან, ანუ 1948 წლიდან კიმების ოჯახი მართავს. ჩრდილოეთ კორეის ამჟამინდელი უზენაესი ლიდერი კიმ ჩენ ინია. მან ძალაუფლება 2011 წელს მამის, კიმ ჩენ ილის გარდაცვალების შემდეგ გადაიბარა. თუმცა ამბობენ, რომ რეალური მმართველი მისი და ფსიქოპატი კიმ იო ჯონგია. მთავრობა საზოგადოების ყველა ასპექტს უმკაცრესად აკონტროლებს, მათ შორის მედიას, ეკონომიკასა და პოლიტიკურ სისტემას. ჩრდილოეთ კორეას მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი არმია ჰყავს და ბირთვული პროგრამის გამო საერთაშორისო სანქციების ქვეშაა. ძალიან ხანმოკლეა ადგილობრივი მოსახლეობის სიცოცხლის ხანგრძლივობაც. სიტყვის თავისუფლება, გადაადგილება, ინფორმაციაზე წვდომა შეზღუდულია. მთავრობა ყველა მედია საშუალებას ზღუდავს და ინტერნეტი ტოტალურად კონტროლდება. იმედი მაქვს ჩრდილოეთ კორეის შესახებ ზოგადი წარმოდგენა შეგექმნათ. ქვეყანაში შეღწევის ერთადერთი გზა ეგრეთ წოდებული დემილიტარიზებული ზონა იყო. აქაც უნდა გაგიმართლოს, უნდა აირჩიო და მოხვდე ისეთ ტურში, რომლის მეშვეობითაც ჩრდილოეთ კორეის ნომინალურ, ფორმალურ ტერიტორიაზე შეაღწევ. სადაც ფაქტიურად ყველაფერი დადგმულია, აშენებულია თითქმის ცარიელი პროპაგანდისტული ლამაზი სოფელი, სუვენირებსა და ადგილობრივ ნივთებს უშიშროების სამსახურის მიერ მართული კარგად ჩაცმულ დახურული მსახიობები ყიდიან და ჩრდილოეთ კორეა მიწიერ სამოთხედაა ნაჩვენები. უნიჭოდ, მაგრამ მაინც. ცუდი ის იყო, რომ ამ სივრცეში შესვლამდე მთელი აპარატურა და პირადი დოკუმენტაცია დაგვეტოვებინეს. თურმე რამდენიმე თვით ადრე ერთ-ერთი ამერიკელი გადავიდა მიმდებარე ტერიტორიიდან ჩრდილოეთ კორეის მხარეს და ამის შემდეგ ძალიან ბევრ ადგილზე ვიზიტორებს წვდომა აეკრძალათ. მათ შორის ეგრეთ წოდებულ სიკვდილის კართან, რომელშიც თუ კი ვინმე შესულა უკან ვეღარავინ დაბრუნებულა. რადგან ეს სიკვდილის კარი ჩრდილოეთ კორეაში შედის და თუ მას იყენებ, ან არალეგალურად შედიხარ იქ, ან პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვ. დემილიტარიზებულ ზონას დავუბრუნდეთ. ამ საზღვარს სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეებს შორის დემილიტარიზებული ზონა ეწოდება. თუმცა სინამდვილეში ეს მსოფლიოში ყველაზე მეტად მილიტარიზებული ზონაა. უშუალოდ აქ და მიმდებარე ტერიტორიაზე 2 მილიონზე მეტი ნაღმეა დამონტაჟებული. და როგორც გავიგე, რამდენიმე კვირის წინ ჩრდილოეთ კორეის რეჟიმმა დამატებით 20,000 ნაღმი დაამატა საზღვრის გამაგრების მიზნით. გარდა ამისა, ჩრდილოეთ კორეელებმა ნოუ-ჰაუ შემოგთავაზეს და ბუშტების მეშვეობით ნაგვის გამოშვება დაიწყეს სამხრეთ კორეის ტერიტორიაზე. ბევრს გაუკვირდება, რატომ აკეთებენ ამას. პირველ რიგში ამ ყველაფრით ტესტავენ სამხრეთ კორეელების მზაობას, რამდენად ეფექტურად და სწრაფად მოახდენენ რეაგირებას.
მეორე მხრივ, თავარი რისკი ის არის, რომ რამდენიმე წელიწადში ან სულაც თვეში ამ ბუშტებს შეიძლება ასაფეთქებელი ნივთიერებები გადმოაყო. არ გამიმართლა. ანძაზე ყოფნისას განგაში გამოცხადდა, რადგან ჩრდილოელებმა თურმე განავლით დატვირთული ბუშტები გამოუშვეს სამხრეთით და მიმდებარე ტერიტორიიდან გაგვიყვანეს. ახლა კი 10 უცნაური ფაქტი ჩრდილოეთ კორეაზე. პირველი ვარცხნილობა იმ ქალებს, რომლებიც დაოჯახებულები არ არიან, მხოლოდ მოკლეთმის ტარება შეუძლიათ. მამაკაცებს 28 ნებადართულ ვარცხნილობაზე აქვთ წვდომა. მეორე, სასჯელი 3 თაობისთვის. თუ კი ჩრდილოეთ კორეაში მოქალაქე დანაშაულს ჩაიდენს, მასთან ერთად მშობლებს და ბებია ბაბუასაც სჯიან. მესამე, კალენდარი. ჩვენთვის 2024 წელია, თუმცა ადგილობრივებისთვის ათვლა 1912 წლის 15 აპრილიდან იწყება. ანუ ჩრდილოეთ კორეის პირველი ლიდერის, კიმ სუნგის დაბადებიდან. მეოთხე, ტელევიზია. ჩრდილოეთ კორეაში მხოლოდ 3 არხია, რომლებსაც რა თქმა უნდა ხელისუფლება აკონტროლებს. რაც შეეხება ინტერნეტს, როგორც გვითხრეს, მხოლოდ 10 სახელისუფლებო ვებგვერდია ხელმისაწვდომი. ერთი სიტყვით დაივიწყეთ ინტერნეტი. მეხუთე, გაზეთი. ქვეყანაში გაზეთის გადაკეცვა იკრძალება, რადგან ციხეში აღმოჩნდებით იმის გამო, თუ დაკუჭავთ გვერდს, სადაც ჩრდილოეთ კორეის უზენაესი ლიდერია გამოსახული. ხუმრობა არ გეგონოთ, მაგალითად, ერთ-ერთი ამერიკელი სტუდენტი, ოტო ფრიდრიხ ვარმბიერი იმის გამო დააკავეს, რომ კიმ ჩენ ინის პოსტერი დააზიანა სასტუმროში. ბოლოს ეს ბიჭი ამერიკელების, რუსებისა და ჩინელების ერთობლივი თხოვნით დააბრუნეს სახლში. თუმცა ხანგრძლივი წამებით, უკვე კომაში მყოფი, სახლში ტრანსპორტირებიდან რამდენიმე კვირაში გარდაიცვალა. ერთი სიტყვით ჩრდილოეთ კორეელები არ ხუმრობენ. მეექვსე, ელექტროენერგია. ქვეყანას ელექტროენერგია დღეღამეში 5-6 საათით მიეწოდება. მეშვიდე, ჯინსები. ჩრდილოეთ კორეაში ლურჯი ჯინსებია აკრძალული, რადგან ეს ამერიკული ცხოვრების წესთანაა გაიგივებული. ამერიკა კი ჩრდილოეთ კორეის ნომერ პირველი მტერია. მერვე, ავტომობილები. მანქანის მართვის უფლება მხოლოდ სამხედროებს, ხელისუფლების წარმომადგენლებსა და სახელმწიფო დაწესებულებების თანამშრომლებს აქვთ. მეცხრე, იძულებითი სამუშაოები. შემთხვევითობის პრინციპით ჩრდილოეთ კორეის მოქალაქეებს 72 დღიანი იძულებითი სამუშაოები ეკისრებათ. ძირითადად მშენებლობასა და გზების დასუფთავებაზე. მეათე, სავალდებულო სამხედრო სამსახური. ჩრდილოეთ კორეაში მამაკაცებს 10, ხოლო ქალებს 5 წელი უწევთ ჯარში მსახური. სასაზღვრო მონაკვეთზე ყოფნისას წყალმა გვამი გამორიყა. გიდს ჩვეულებრივი რეაქცია ჰქონდა. როგორც აგვიხსნა, მსგავსი რამ ხშირად ხდება, რადგან შიმშილის და პროდუქტების ნაკლებობის გამო ძალიან ბევრი ადამიანი თევზაობით და სასარგებლო წყალმცენარეების ძიებით ცდილობს თავის გამოკვებას ჩრდილოეთ კორეაში და უეცარი წყალდიდობების გამო იხრჩობა. მიუხედავად იმისა, რომ სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეელები ერთი ხალხია, ბოლო 70 წლის მანძილზე ფიზიკური მსგავსება შემცირდა. შიმშილის გამო ჩრდილოეთ კორეელები გაცილებით უფრო დაბლები და სუსტები გახდნენ, ვიდრე სამხრეთელები. სხვაობა იმდენად თვალშისაცემია, რომ გაოცდებით. საიდუმლო გვირაბშიც ვიყავი, რა თქმა უნდა. ჩრდილოელები მუდმივად თხრიან საიდუმლო გვირაბებს, რომლის მეშვეობითაც სამხრეთში შემოაღწევენ. სულ 4 ასეთი გვირაბია აღმოჩენილი. ამ გვირაბებით ოფიციალურ ფხენიანს ათეულობით 1000 ჯარისკაცის შეგზავნა შეუძლია სეულის მიმართულებით. თითეული ასეთი გვირაბი უკვე დალუქული და დაცულია. სხვათა შორის ბოლომდე შევედი ერთ-ერთ ასეთ გვირაბში. ნამდვილი ტანჯვა იყო ჩემთვის, რადგან რამდენიმე მონაკვეთში ეს გვირაბი საშუალო ჩრდილო კორეელის სიმაღლეზე, ანუ 168 სანტიმეტრზეა გათვლილი. ჩემი აღნაგობის გამო ხოხვა მომიწია. ეს ვონია. ადგილობრივი ვალუტა, რომელსაც მსოფლიოში ვერსად შეხვდებით და ვერსად იყიდით. თუმცა აღნიშნული ვალუტა არა მხოლოდ ჩვენთვის უცხოელებისთვისაა მიუწვდომელი, არამედ ადგილობრივებისთვისაც კი ხშირ შემთხვევაში. როგორც გავიგეთ, ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლება მოქალაქეებს ხელფასის 80%-ს უბეგრავს. ხოლო იმ 20%-ზე ფულის სახით წვდომა მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს აქვს მხოლოდ. დანარჩენები ხელფას კუპონის სახით იღებენ. დიდი იმედი მაქვს, თქვენ ნაკლები თანხა გებეგრებათ ხელფასიდან და ასევე იმედი მაქვს დღევანდელი ეპიზოდიც მოგეწონათ. და ბოლოს დაპირებისამებრ გეტყვით მიზეზს, რატომაც მელის სიკვდილით დასჯა ჩრდილოეთ კორეაში. მიზეზი ძალიან ტრივიალურია. საერთაშორისო მედიაში ჩრდილოეთ კორეის რეჟიმის შესახებ ინტერვიუ მაქვს მიცემული და სტატია მაქვს დაწერილი, რასაც ჩრდილოეთ კორეელები არ პატიობენ არავის. გამოიწერეთ არხი და გამომყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ გაინტერესებთ. შეხვედრამდე.